რამდენიმე თვის წინ 33 წლის მომღერალი ადელი ამერიკიდან მშობლიურ ლონდონში დაბრუნდა და გადაწყვიტა, რომ კარანტინის პერიოდი მეოთხე ალბომის დასასრულებლად გამოეყენებინა. შედეგმაც არ დააყოვნა, ადელმა ალბომი შექმნა და ახალი გული სწორიც იპოვა. ის 39 წლის სპორტულ აგენტს რიჩ პოლს ხვდება. ახლახან ცნობილი გახდა, რომ არტისტი 6-წლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება. მომღერალმა ახალი ვიდეოკლიპიდან 21-წამიანი თიზერი გაავრცელა. ვიდეომ 24 საათში YouTube-ზე 4 მილიონზე მეტი ნახვა დააგროვა. 51 წლის უმა თურმანი ნიუ-იორკში საქველმოქმედო აქციაზე იმყოფებოდა, სადაც ფურორი მოახდინა. მოკალი ბილის ვარსკვლავს უბრალო და საოცრად დახვეწილი შავი ორბორტიანი კაბა ეცვა, რომელსაც მან გადაწეული თმა და დიდი ზომის საყურე შეუხამა. აღსანიშნავია, რომ მსახიობი მაკიაჟით ხშირად არ ჩნდება. გამონაკლისი არც მისი უკანასკნელი გამოჩენა გახდა. ჯონი დეპი გასული თვის ბოლოს დიორის არომატის ახალ სარეკლამო კამპანიაში გამოჩნდა. კლიპი საოცრად შთამბეჭდავია. 58 მსახიობი უდაბნოში მგლების გარემოცვაში დგას და გიტარაზე ენერგიულად უკრავს. მას ტყავის შარვალი და ჟილეტი აცვია, ნამდვილად შესანიშნავად გამოიყურება. ცნობისთვის, ჯონისა და მის ექსმეუღლის ემბერ ჰარდის სასამართლო პროცესი კვლავ გრძელდება. ოფიცრთან სასამართლოს განახლების უფლება მისცეს. 35 წლის ემბერმა განაცხადა, რომ ჯონი დეპის ფული არ სჭირდებოდა და სასამართლოს მიერ გადაცემულ მილიონ საქველმოქმედო ფონდში გადარიცხავდა. თუმცა ის ბავშვთა კლინიკებს მხოლოდ $100,000 დაეხმარა, დანარჩენი კი მიითვისა.